აა მას ყავს იმამი, ყავს თავჯდომარე და ყავს მრევლია დარეგისტრირებული, მიწა, ვიზა დარეგისტრირებული. მიწა ჩემზეა. ხო, მაგას გეკითხები ბატონო. ქენ მიწაზე ქენ ხო გაუშვით რო აშენდეს? კი. ხო და მაგას წერ ვაშით. ეს არ გაუშვე, ეს სახლად დავიწყე. ნახევარი ავაშენებ და სახლზე ვეღარ დავამთავრე პოლოს და მივეცი ხარს და მე გადავედი მომსესფულ და მიყიდე იქით სხვა ოჯახში. ვინ სახლზე აღარ ლაპარაკო? ვეხლა მინარეთზე საუბრობ. მინარეთზე იბატება. რო აშენდეს, დაიდგას. თქვენს გარეშე ხო არ დაიდგმებოდა ეს? როგორ არ დაიდგმებოდა? თქვენს გარეშე. მე ვიღან შემეკითხა. არა. ამას ყავს 180-200 ადამიანი მე პატრონი. მე და 1800 ყავდეს. მაგაზე კი არა. არავის არ გითხრა ჩემს ამის დადგმა. არა, ეხლა ჩემ ეზოში რო ვიღაცა მაადგეს, მე როგორ არ დაიდგმებოდა? ეს აღარა ჩემ ეზო შენგენაცვალი. ეს არის საროცავი. ხო. ეს არის 180-200 კაცის საკუთრება. ხო. ეს ჩემი საკუთრება აღარ არის. ხო გამიგეთ ახლა, სწორად გავიგეთ და სწორად ალბათ მე ვერ ხვდები შეკითხვას როგორ არის. გავიგე. ეს ჩემი საკუთრება, აი ზაპოჟი რაც არის, ეს ჩემი საკუთრება აღარ არის. ეს არის აჩუქესა. ნაჩუკარია სალოცავის ეს. სულ არის უნებართო მშენებლობა. მოვედი ვარ არქშენის სპეციალისტი. ხო და ფთხოვლობ, ვიცია ეს. აგერ გაჩერებულია მშენებლობა. მაინტერესებს კაცო, რომ ვიცია ეს მიწის ნაკვეთი მთავრობისა თუ კერძო პირის არის. ხო და ამის მერე კაცო, ჩამოუწა, ჩამონათოს მოიტანონ კაცო ეს მიწის დამადასტურებელი დოკუმენტია, თუ კი რაღაცა რაც ეკუთვნის კანონიერებას ამის აშენების, რომ მიიღო ნებართვა. თუ მისაღებია მიიღებენ, თუ არ არის მისაღები, ვერ მიიღებენ. ამას მე კანონის წვითებს. თუ დემონტაჟი იქნება, დავიწყებ ცენტრალური მეჩეთი და ბათუმიდან და სულ ბოლოს გავუკეთებ ამას დემონტაჟს. ეს დემონტაჟზე ვინმე იყო, აქ სხვა ვინმე იყო მოსული? მე როგორ არის შენდენაცვალი, როგორ არის პალიტეტის გამო? დაჟეიშიც იყო, რომ ახლა გატეხის გაჟეჯილი ჯობია. ოღონდ აქეთან აკმაღებიეთ და ავიტანო და ზეთუპაჟს დაუკატ. იქ ვასეთი ამბავი არის ხო განა? უშუალოდ მე მეხება ეს ფერო, შენებლობა, ნებისმიერი კანონიერი თუ უკანონო. აი ველოდები მე ვიყავი მოსული, მითხრეს რომ არის პიროვნება, ვისიც არის ბრძანეს გვარი და სახელი. აი იმ ხალხმა იმამი არ მახსოვს გვარი ახლა იმ კაცის. იმამი ვისაც ქვია? თქვენზე ხო ბრძანა და თქვენ ამბობთ რომ ჩემი არ არისო, მთაში არისო და მე თქვენ რო აღარ ჩამობზანდით, ორშაბათს უნდა მოსულიყავით. წარმოგედგინათ დოკუმენტაცია რაც მოთხოვეთ. გამოსცენ კანონი და კანონის მიხედვით დაშალონ. ამას ამორასი კაცი და ვიცეს გააკეთა და ფული აგროვა და გააკეთა, არავინ არ ახლებს ხელს და საშინდა. მე მირჩევნია მარჯვენა მოვიჭრა, ვიდრე ერთი ბოლტი მოაძრო იმას.